ხან მეღიმება ხოლმე, ხან ბრაზდები, რომ ხვდები და ველაპარაკები იმ ადამიანებს, ვინც ჩემი გადმოსახედიდან მინიმუმ არიან რეალიზებულები, თავიანთ საქმეს აკეთებენ, რაღაცა ოდნავ მაინც რავი, კმაყოფილები არიან ამ ცხოვრებით, რამდენს ფიქრობენ, რამდენს შრომობენ და რამდენს სწავლობენ იმისთვის, რომ ამას მიაღწიონ. და მერე ხშირად შემხვედრია ადამიანი, რომელსაც ნაკლები სქილი აქვს, რაღაცა ბევრი რაღაცის სწავლა ეზარება ან არ უნდა და აქვთ ხოლმე მერე პრეტენზია, რომ აი იცი რა არის, ვერ რეალიზდი ან რაღაც და რავი, სულ ამ ადამიანებს უურჩევ ხოლმე, რომ ზუსტად მაგას, რომ აი ჯერ შენ თავში გაირკვიე რა გინდა, რის კეთება მოგწონს და დამიჯერე, რომ მოტივაციაც გექნება. ისწავლი კიდეც და მერე მონეტიზაციის გზებსაც იშოვი რა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ საკუთარი თავისკენ წასვლის გზას ძალიან დიდი შრომა და მონდომება ჭირდება რა. ეს არის გზა, რომელიც არის ძალიან რთულად გასავლელი, მაგრამ მაინც უნდა გაიარო, იმიტომ რომ მაინც მოიწევს. ეს არის გზა, რომელიც არ გეკითხება შენ გაივლი თუ არა. გამარჯობა, მე ვარ ლევან თაღიაშვილი და ეს კიდევ ერთი პოდკასტის YouTube-ზე. დღეს სტუმრად მყავს.